საგამოძიებო მოქმედებების შედეგად კახეთის რეგიონში დანაშაულში მხილებული პირებისაგან ამოღებულია სარეალიზაციოდ განკუთვნილი სხვადასხვა დასახელების საერთო ჯამში 75000 კოლოფი უაქციზო სიგარეტი. ამოღებული უაქციზო სიგარეტის საბაზრო ღირებულება 290000 ლარს აღემატება. საქმეზე გრძელდება გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის მეორასე მუხლის მეორე და მესამე ნაწილებით, რაც სასჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 6-დან 8 წლამდე ვადით.